პირდაპირ გეუბნებით პროექტისთვის ეს დამაზიანებელია, ასე პასუხობს ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორი ლევან ახვლედიანი. კითხwas თუ რა შეცვალა ანაკლიის პორტის პროექტისთვის ხაზარაძე-ჯაფარიძის საქმეზე პროკურატურის მიერ გამოძიების დაწყება. დღეს ანაკლიის კონსორციუმმა ექსპერტებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისთვის სპეციალური შეხვედრა გამართა. მართალია კითხვა-პასუხი დახურულ კარს მიღმა შედგა, მაგრამ დღეს ანალიტიკის პირდაპირ ეთერში თავს მოიყრიან ამ შეხვედრის მონაწილეები. რა იყო მათი მხრიდან მთავარი კითხვები და მიიღეს თუ არა მათ დამაჯერებელი და ამომწურავი პასუხები კონსორციუმის გუნდისგან. გიორგი კეპულაძე და ბესო ნამჩავაძე უპასუხებენ სულ მალე ანალიტიკის კითხვებს, თუმცა მანამდე ძალიან მოკლედ ანაკლიის კონსორციუმის გენერალურ დირექტორს ლევან ახვლედიანს ვკითხავთ, რატომ გახდა ასეთი შეხვედრის ორგანიზება საჭირო დღეს და რა უნდა მოხდეს ამ შეხვედრის შემდეგ, რა იყო ამ შეხვედრის მიზანი. ლევან, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. რატომ ეს შეხვედრა დღეს და რა იყო ამ შეხვედრის ძირითადი მიზანი? გავიმეორებ კითხვას. მოგესალმებით ელენე, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. დღეს იყო დღევანდელი შეხვედრის მიზანი იყო, რომ ასე ვთქვათ, აზრის ლიდერებისთვის, ექსპერტებისთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია ჩვენი მხრიდან, თუ რა გაკეთდა რეალურად ამ ბოლო 4 წლის მანძილზე, რა სტატუსი გვაქვს დღეს, რა სამუშაოები ჩავატარეთ, რა თანხების მობილიზება მოხდა ამ პროექტისთვის და სადღე დღეს და რა არის შემდეგი ნაბიჯები იმისთვის, რომ წარმატებით განხორციელდეს ეს პროექტი და წავიწიოთ წინ. ეს იყო ამ შეხვედრის არსებითი მიზანი. რა იყო მთავარი კითხვები, რაც კონსორციუმის გუნდის მისამართით დაისვა ამ შეხვედრაზე, ლევან? ლაპარაკი ბევრ რამეს შეეხო, მე ვფიქრობ პირველ რიგში აღსანიშნავია იმ სამშენებლო სამუშაოების, ასე ვთქვათ, ნუსხა რაც ჩავატარეთ ჩვენ, განსაკუთრებით შარშანეს იგივე დაღრმავებით სარეკლამაციო სამუშაოებზე მაქვს ლაპარაკი, ასევე სატენდერო პროცესის როგორ მიმდინარეობდა, რა ჩატარდა, რა პროცესი გამოვიარეთ, ასევე სადღევარ დღეს თანხის 600 მილიონი დოლარის მობილიზაცია რომ შედგა და არის შემდეგი ნაბიჯები ამ საკითხთან მიმართებაში, ეს ყველაფერი იყო გახილული, ასევე იყო განხილული ის საკითხები, რასაც ეხლა ჩვენი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, რომლებიც გვაფინანსებენ და ამ პროექტს, ის მოთხოვნები, რომლებიც მათ წააყენეს, ასე ვთქვათ, ხელისუფლების მიმართ ჩვენი ხელშეკრულებასთან მიმართებაში და ამისი დეტალური აღწერა მოხდა, ასე ვთქვათ, და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ტექნიკურ საკითხებსაც შევეხეთ. და რა მოისმინეთ თქვენ, ანუ იმ დასკვნებთან დაკავშირებით, რასაც ეს ადამიანები, ვისთანაც თქვენ შეხვედრა აწარმოეთ, აკეთებენ ანაკლიის ირგვლივ განვითარებული მოვლენების კვალდაკვალ და რამდენად მისაღებია ეს ანალიზი თქვენთვის? მე ვფიქრობ, რომ ტექნიკური ხარვეზი გვაქვს, ჩვენ ოდნავ მოგვიანებით საუბრის განმავლობაში დავუბრუნდებით ლევან ახვლედიანს, მანამდე ესე ვთქვათ, ჩვენი სტუმრები არიან უკვე ბესო ნამჩავაძე და გიორგი კეპულაძე, ისინი შემომიერთდნენ სტუდიაში. ვიტყვი, რომ ჩვენი საინფორმაციო სააგენტოს ვებგვერდზე BMG ცოტა ხნის წინ დაიდო ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ანაკლიის ღრმაწყლოვან პორტთან მისასვლელი საავტომობილო გზისა და რკინიგზის საპროექტო დოკუმენტაციის მოსამზადებლად წინადადებების მიღება დასრულდა. ინტერესთა გამოხატვის პირველ ეტაპზე საპროექტო დოკუმენტაციის მოსამზადებლად დაინტერესება სულ 4 კომპანიამ გამოხატა და შესაბამისი ტექნიკური და ფინანსური წინადადება წარმოადგინა. მონაწილეებს შორის ერთი ქართული კომპანიებისგან შემდგარი ამხანაგობა, ასევე წინადადებები წარმოადგინეს ესპანურმა, ხორვატიულმა და ავსტრალიურმა კომპანიებმა. პროცედურის პირველ ეტაპზე შეფასდება ტექნიკური წინადადებები, რომლის წონა განისაზღვრება 80%-ით, ხოლო მეორე ეტაპზე შეფასდება უკვე ფინანსური წინადადებები, რომელთა წონა 20%-ია. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 9,708,972 ლარს შეადგენს კომპანიასთან, რომელიც კონკურსში საუკეთესო წინადადებას წარმოადგენს. საავტომობილო გზების დეპარტამენტი ხელშეკრულების გაფორმებას მარტის ბოლომდე გეგმავს. აქამდე ტენდერების რამდენჯერმე ჩაშლაზე ყურადღება ანალიტიკის დღის გამოშვებაში ბესო ნამჩავაძემ გაამახვილა, მასთან ერთად შეხვედრას ესწრებოდა გიორგი კეპულაძეც, ორივე მათგანი ჩვენი სტუმარია. გამარჯობა ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ რაღაც ხანგრძლივი დისკუსიის მერე ჩვენთან ერთად ხართ. ბესო, თქვენგან დავიწყებ, რა იყო ის მთავარი კითხვები, რაც გქონდათ ანაკლიის კონსორციუმის გუნდთან, მესმის რომ
მხოლოდ წარმოდგენილი სამუშაოები და შეგროვილი 620 მილიონი დოლარი არ იქნებოდა მხოლოდ თქვენი ინტერესის საგანი შექმნილ ვითარებაში. კითხვის პასუხის ნაწილი უბრალოდ დახურული იყო, მაგრამ ზოგადად რაც კითხვები მაქვს, მასში დასამალი არაფერი არ არის. ჩვენ ანუ კითხვები ნაკლებად გვაქვს ანაკლიის პორტის კონსორციუმთან, იმაზე მეტი ინფორმაცია მოგვაწოდე, ვიდრე საჭირო იქნებოდა, რომ ეს ამბები არ მოხდარიყო. ჩვენ კითხვები გვაქვს ხელისუფლებასთან, მაგრამ მათთან ამ კითხვების დასმის საშუალებაც არ გვაქვს, ან თუ გვაქვს ესეთ კითხვის დასმის, ვიღებ რაღაც სტანდარტულ მესიჯ 10 კაცს რო კითხვა 10 მინუტს 10-ზე ზუსტად ერთ და იგივე წინადადებას გეტყვით, რომ მივესალმებით ამ პროექტის რაღაც აშენებას და რაღაც ბლა იმის იქ და პრობლემაზე არ დაგელაპარაკებია, ხო? კითხვები ანუ რაც არის ეს მიმართული ხელისუფლებასთან, უბრალოდ შეიძლება ჩვენ დღეს დავსვიმეც კითხვა, თუ ჩემზე მეტი ინფორმაცია შეიძლება გქონდეს ბატონ ლევან ახვლედრიას და რაღაც ინფორმაცია გაგვეცვალა, კითხვები სწორედ არის ეს ჩაშლილი ტენდერები, რატო ვერ მოხერხდა ამდენ საპროექტო სამუშაოებს შესყიდვა, რაც თქვენ აღნიშნეთ პროექტირებაზეა ტენდერი და მე შედეგი სამშენებლობაზე წინ იქნება და ასე შემდეგ. კითხვები არის ის ორკესტრირებული შეტევა, რაც TBC ბანკიდან დაიწყო და ფაქტობრივად TBC ურდიულად გამოვიდა რაღაც ამ პროცესიდან, ეხლა გადაინაცვლა აქცენტმა თავიდანვე ციყურე კიდევ უფრო ანაკლიის პორტზე და ასე კითხვები არის, ეხლა მიმდინარეობს დონორ ბანკებსა და მთავრობას შორის შეთანხმება რაღაც პუნქტებზე, რომელიც უნდა შეასრულოს მთავრობა, რაღაც ვალდებულებები იყოს, გარანტიები აიღოს, იქაც შეჭრეს ეს უშუალოდ არ ყოფილა საუბარი, მაგრამ განცდა დამჩა ისეთი, რომ საკმაოდ კარგად არ მიდის მოკლედ ეს მოლაპარაკებები, ეს ახალ მნიშვნელოვან 8 პუნქტზე. ან განცდა დაგრჩათ, რომ თქვენი ინფორმირება დღეს მათ შორის საჭიროა იმისთვისაც, რაც შეიძლება მოხდეს მომავალში, იმისთვის რომ თქვენ კონსორციუმის მხრიდანაც აი დახურულ კარს მიღმა მაქსიმალურად ღია ინფორმაცია. კი ბატონო, კონსორციუმის სიტუაციას მესმით, ერთხელ შეუძლებელია ეს პროექტი განხორციელდეს მთავრობის და სახელმწიფოს ჩართულობის გარეშე, ხო ვინც არ უნდა იყოს მთავრობაში, რომ ხელისუფლებაც არ უნდა იყოს, ყველა გზას ვერ გადაიჭიან, უშუალოდ დაპირისპირებაში ლანძღვაგინებას ეს ვერ გადავლენ და ასე შემდეგ, ცდილობენ, მაგრამ ასე ვთქვათ, არ იჭრიან მეორე გზასაც, რაც არის საზოგადოებრივი აქტიურობა, ხო თუ იქნება მედიადან, NGO-ებიდან, უბრალოდ მოსახლეობისგან ხარდაჭერა, ეს მათ გააძლიერებს მთავრობასთან საუბრის დროს. ბესომ გიორგი შემახსენა, რომ დახურული იყო შეხვედრა და მეც ვითვალისწინებ, ესე ვთქვათ, ამ მოცემულობას, მაგრამ მაინც კითხავთ, გარკვეული წინასწარი ინფორმაციებით და ესე ვთქვათ, რაღაც ცნობებით იყავით, ხო, იქ მისული შეიძლება გარკვეული წინასწარი განწყობებით და წინასწარი ანალიზით, რომელიც აქამდე გაქვთ ჩატარებული. გამყარდა თუ არა ის ეჭვები, რაც თქვენ გქონდათ, რატომ შეიძლება რომ ესეთი პრობლემური იყოს კონკრეტულად ანაკლიასთან, ანაკლიის ირგვლივ განვითარებული მოვლენები, თუ მიიგეთ რაიმე დამატებითი ახალი ინფორმაცია, რომელმაც შეიძლება შემოაბრუნა ეს თქვენი ანალიზი. მოგესალმებით, ტელემაყურებლებს, ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიღეთ, მართლაც მათ შორის ის ტექნიკური დეტალები, რაც შეიძლება ფართო საზოგადოებისთვის არ იყოს საინტერესო, თუმცა მართლაც უზარმაზარი სამუშაო საინჟირო თვალსაზრისითაც უკვე ჩატარებულია, თუმცა წინ არის ძალიან ბევრი სამუშაო და ყველაზე მთავარი ნაწილი, რა თქმა უნდა, არის პროექტის ფინანსური ნაწილი, რადგან პროექტი ჭირდება საერთაშორისო დამფინანსებლები, საერთაშორისო დონორები, ესენი იქნებიან სავარაუდოდ საერთაშორისო ბანკები, რომელთან მოლაპარაკებაც ახლა მიმდინარეობს და ბესომაც ახსენა, რომ მთავრობის ჩართულობა ამ ხრივად მნიშვნელოვანია გარკვეული გარანტიების სახით, რომელსაც ითხოვენ ეს ბანკები და საუბარია დაახლოებით 500 მილიონი დოლარის მობილიზებაზე, რომელიც ამ პირველი ფაზის ბოლომდე მიყვანას ალბათ უზრუნველყოფს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ საჯაროობა გადაწყვიტეს თავად კონსორციუმის ხელმძღვანელებმა, ის რომ მედიისთვის, თქვა საზოგადოებისთვის გაეცნოთ იმ კითხვებზე პასუხი, რაც ყველას გვაქვს და პირველი კითხვიდან თითქმის ბოლომდე ძირითადი კითხვები ეხებოდა სწორედ იმას, თუ როგორ ხედავენ ისინი პროექტის გააგრძელების პერსპექტივას და ხომ არ ხედავენ საფრთხეს, რომ პროექტს მართლაც დაემუქროს ჩაშლის საფრთხე. ეს საფრთხე კი სამწუხაროდ მართლაც რეალურია, რადგან მოგეხსენებათ, თქვენ ხედავთ ამ საფრთხეს. ხო, არა მარტო ჩვენ ხედავთ, თავად კონსორციუმიც ხედავს სამწუხაროდ ამ საფრთხეს, მათი ოპტიმიზმის მესმის, მეც მინდა ოპტიმისტი ვიყო ამ პროექტთან დაკავშირებით, რადგან ვფიქრობ, რომ ამ პროექტის ჩაშლა იქნება ძალიან ძვირი პოლიტიკურად ქართული ოცნებისთვის, პირდაპირ ვიტყვი, რადგან სულ რომ 100%-ით მართალი იყოს ქართული ოცნება, ძალიან რთული ასახსნელი იქნება თუ რატომ ჩაიშალა მართლაც საუკუნის და მომავლის პროექტი და ამ პროექტის მნიშვნელობაზე დღეს ბევრი ვისაუბრეთ და კიდევ უფრო ნათელი გახდა და კონსორციუმი თავადაც შეეცდება, რომ საზოგადოებას უკეთ აუხსნას. თუ მართლაც რატომ არის ეს პროექტი ასეთი მნიშვნელოვანი, რატომ არის რაღაცა გარღვევა საქართველოს ეკონომიკისთვის და რატომ შეიძლება იყოს ის, ვთქვათ, მოტივატორი ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის განვითარების და ამ ხრივ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანს ასაქმებს, რომ ტვირთბრუნვა იზრდება ავტომატურად, რომ ტრანზიტული
მხოლოდ 25%-ს ვიღებ დღეს გემების რაც ზღვაში დაცურავს. დღეს გავიგეთ ჩვენც ეს ინფორმაცია, წარმოიდგინეთ 25% ეს არის მეოთხედი. დანარჩენს იღებენ რა თქმა უნდა გაცილებით დიდი პორტები, ჩვენზე დიდი პორტები, რომლებიც სამწუხაროდ საქართველოში არის. მადლობა გიორგი, შენ ახსენე რომ თავად კონსორციუმიც ხედავს რომ არსებობს რაღაც გარკვეული რისკები პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით. ლევან ახვლედიანი დაგვიბრუნდა ის ისევ ხაზზეა და მე მინდა რომ მას ესე ვთქვათ შევაჯამებინო მთელი ეს ჩვენი საუბარი. ბატონო ლევან, ისევ თქვენ გიბრუნდებით და აქ გიორგი კეპულაძემ თქვა რომ თავად კონსორციუმიც გარკვეულ რისკებს ხედავს იმასთან დაკავშირებით თუ საბოლოო ჯამში ესე ვთქვათ როგორ წარიმართება ანაკლიის პროექტის საქმე. რა კონკრეტულ რისკებს ხედავთ და რით გაქვთ ეს რისკები გადაზღვეული თუ არის შესაძლებელი რომ ამაზე მოკლედ გითხრათ? კიბა დიდი მადლობა შეკითხვისთვის. რაც თავარია, საფრთხეს როგორ გითხრათ, ეს მიმდინარე პროცესები, რაც ჩვენი ასე ვთქვათ, TBC ჯგუფის და ჩვენი ასე თავარ სპონსორების გარშემო ხდება, ბოლო რამოდენიმე კვირის მანძილზე, რა თქმა უნდა, ხელს გვიშლის და მაგრამ მე კიდევ ერთხელ რაც დღეს განვაცხადე და ასევე როგორც შეხვედრაზე ისე სხვა ჟურნალისტებთან მინდა აფიოთ აღვნიშნო, რომ ეხლა გვართ ბოლო ეტაპზე. ჩვენ მზათავარ ესე იგი ის 8 პუნქტი, რომელიც მთავრობასთან არის მოლაპარაკების პროცესში ბანკებსა და მთავრობას შორის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ბოლო ეტაპი. ამის შემდეგ ჩვენ უკვე შევძლებთ, რომ ფინანსირება დავხუროთ და გადავიდეთ მშენებლობის მეორე ეტაპზე, რაც არის უმნიშვნელოვანესი. მე კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა, ესე იგი ჩვენი ინვესტორები გამოხატავენ გარკვეულ შესწროთებას, იმიტომ რომ ეხლა ამ 500 მილიონი დოლარის ინვესტიციას აკეთებენ აქ უცხოური ინვესტორები, ხო? ამიტომ მათ გვანდობენ ამ თანხას ჩვენ როგორც კონსორციუმს, რომელმაც მშენებლობა უნდა განახორციელოს, აქ სხვადასხვანაირი ტიპის რისკები არის ამ პროექტში. ერთ-ერთი მთავარი არის სამშენებლო რისკი, იმიტომ რომ სამშენებლო რისკი მოდის უშუალოდ ჩვენზე და ამ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებზე. შესაბამისად, ის რომ ეს პორტი აშენდეს, ამის უზარმაზარი ძალისხმევა ჭირდება, ესეთი რთული კონსტრუქციული ნაგებობა რო აშენდეს. ეს ერთი. აქედან გამომდინარე, ეს ნდობა უნდა დამყარებულია, ასე თქვა, ჩვენს მიმართ და ასევე მთავრობის მიმართ, იმიტომ რომ სასახაა რომ ესეთი პროექტები მთავრობასა და კერძო სექტორს შორის თანამშრომლობის გარეშე არ ხერხდება. ჩვენ ჭირდება მთავრობა და მთავრობის კეთილგანწყობა და დადებითი დამოკიდებულება ამ პროექტის მიმართ, რომ წარმატებით განახორციელოთ ეს პროექტი. ამაზეა საუბარი. შესაბამისად, კიდევ ერთხელ მე ვისურვებდი იმას, რომ ეს ასე თქვა დაპირისპირება თუ შეიძლება ამას დავარქვათ, მორჩეს, დამთავრდეს, გადავიდეთ უფრო საქმიან რეჟიმში და მოვახერხოთ კომპრომისის მიღწევა ამ 8 პუნქტთან დაკავშირებით, რომ დავხუროთ ფინანსირება უახლოეს დროში და დაუბრუნდეთ იმ მშენებლობას, ასე თქვა, იმ პროცესებს, რაც უშუალოდ ამ პროექტის წარმატებით განხორციელებას ესაჭიროება. დავაზუსტებ მაინც ბატონო ლევან, ეს სურვილია თუ თქვენ ხედავთ ამის მზაობას რეალურად ხელისუფლების მხრიდან დღეს? ჯერჯერობით ესე ვთქვათ, მოდით ესე ვთქვათ, ბანკებთან მიმართებაში ეხლა გაიმართება კიდევ ერთი შეხვედრა, რომელზეც განვიხილავთ ამ 8 პუნქტს და კიდევ პირველი შეხვედრა ძალიან კონსტრუქციული იყო. იმედი მაქვს, რომ მეორე შეხვედრაც ასეთივე კონსტრუქციული იქნება, მაგრამ ამავდროულად ის გარე სხვა ფაქტორები, რომელზეც მე აღვნიშნე, ანუ ჩვენი ჯგუფის გარშემო მიმდინარე მოვლენები, ეს კიდევ ერთხელ უნდა დასრულდეს იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ წინ წასვლა და ჩვენმა ინვესტორებმა საბოლოო გადაწყვეტილების მიღება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და მე იმედი მაქვს, რომ ამ ასე ვთქვათ, გაუგებრობას და იმას კითხვის ნიშნებს, რომელიც ჩვენი ჯგუფის წინააღმდეგ არის, მალე მოეფინება ნათელი და დასრულდება და ასე ვთქვათ ამ პროცესიდან გადავალთ უფრო საქმიან პროცესში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან, რომ ამ შეხვედრის შემდეგ მაინც მოიცალეთ ანალიტიკის მაყურებლისთვის. ლევან ახვლედიანი საუბრობდა ანალიტიკის პირდაპირ ეთერში. მე დავუბრუნდები ბესოს და გიორგის და მივცემ მათ თითო წუთს, რომ ესე ვთქვათ შეაჯამონ რა მდგომარეობაში ვართ დღეს ანაკლიის პროექტთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ მოკლედ ვთქვათ ამ პროექტის მნიშვნელობა და როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია რომ კერძო საჯარო პარტნიორობაში საჯარო მხარეც ესე ვთქვათ იყოს გამართული. ანუ იმის ეხლა მტკიცება უბრალოდ დროს დავკარგავ ერთი წუთი, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის ეკონომიკურად, სამუშაო ადგილები, გეოპოლიტიკურად ასე შემდეგ არ არის. თუ მთავრობაზე რაღაცის გამო უნდა შეჯნელდეს, შეჩერდეს, საერთოდ აღარ აშენდეს ეს პორტი, ამასაც არ ამბობს, ხო? ამას არა პორტი უნდა აშენდეს, მაგრამ რეალურად მე ქმედებებით ხელს უშლის რაღაც ბოლო თვეებია ამის და ამის არგუმენტი ხომ მაინც უნდა ვიცოდე და ამაზე თუ
მართლა ამ შემთხვევის შემდეგ კიდევ უფრო მეტ საუბრობს. კი ბატონო, ერთი არის, რასაც ასევე ვერ გამორიცხავს, ამბობს, რომ რუსეთს გააღიზიანებს, ეს ახლა ჭორის დონეზე რო გამოვიდა, ხო, არ უნდა. თამაშია რუსეთი, ხო, ამას როგორ შეიძლება მალავდა, ამას როგორ შეიძლება საერთო ორგანიზაცია ელჩებს და რა ვიცი, ყველას არ უყვებოდა თუ ჩვენ რუსეთი გვაშინებს, რომ ჩვენ ქვეყნის ტერიტორიაზე ჩვენი ქვეყნისთვის კარგი რაღაცა ავაშენოთ, ხო? ამას როგორ შეიძლება საჯაროდ არ საუბრობდეთ, ხო? ბევრი გაუგებრობა თუ რა ვიცი, პიროვნულად რაღაც იმდენად დაუპირისპირდნენ ხაზარაძეს-ჯაფარიძეს, რომ ამას შეიძლება გადავაყოლოთ ბანკიც, პორტიც, რა ვიცი, მიუღებელია, ხო, ეს ნებისმიერი ადამიანისთვის, ხო, ეს არის სწორედ ჩიხი, რომ აი რაღაც შეიძლება ბოლომდე ჩემთვის გაუგება არ მიზნებს, შეიძლება შეეციროს ქვეყნისთვის ძალიან სტრატეგიული პროექტი. მადლობა ბესო, ჩიხში. ხო, პრობლემა არსებობს, რისკები რა თქმა უნდა არსებობს. მე იმეც ვიტოვებ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემაფარხებელი ფაქტორი რაც არის, თქვა, პროკურატურაში აღძრული საქმე, რომელსაც ჯერ არც ეჭვმიტანილი ყავს და არც დაზარალებული, მალე დაიხურება და ეს არ დარჩება რაღაც საჯილდაო კვადრო, აი თქვენზე საქმე აღძრული, არარსებული რაღაც გამოგონილი ბრალდები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და დამოკლეს მახვეულებით არ იქნება ჩამოკიდებული ამ ბოლო ეტაპზე, რაზეც ლევანი საუბრობდა. ძალიან რთული ახლა ინვესტორს რაღაცა მოთხოვო თანხის ჩადება ბიზნესში, რომლის ხელმძღვანელებიც რაღაცა ეჭვმიტანილები არ არიან, მაგრამ რაღაცა ამ საქმესთან კავშირში არიან თითქოს. ძალიან რთულია შესაბამისად. ამას ყველა ძალიან კარგად ხვდება და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ხვდებიან ამ პროექტის მნიშვნელობასაც და თუ ეს პროექტი ამ ეტაპზე გაჩერდება, მე ვფიქრობ, რომ ეს გაჩერება იქნება ძალიან დიდხნიანი და მრავალწლიანი. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ქვეყანას არ აქვს ფუფუნება, რომ ასეთი სტრატეგიული პროექტები გააჩეროს და გადააყოლოს რაღაცა პიროვნულ დაპირისპირებებს. მეც გეთანხმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და სწრაფად და მაყურებლისთვის გასაგებ ენაზე ისაუბრეთ ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეზე. მადლობა ბესოს და გიორგის, რომ მათ შორის შეგვახედეს ანაკლიის კონსორციუმის გუნდთან დღევანდელი დახურული შეხვედრის სამზარეულოში. ჩვენ ერთმანეთს გვიან საღამოს შევხვდებით უკვე ძალიან საინტერესო თემები და ანალიზით. მადლობა, რომ ჩვენ გვირჩევთ დროებით.